პრესის წარმოადგენა რა საზოგადოება და ვეთქვი პირდაპირ 15 მილიონია ბიუჯეტი 9 მილიონი არის ხელფასები. ა საერთო ჯამში და ამაში არ ვანგარიშო ადამიანების ხელშეკრულება მიღებულობენ ხელფასებს კიდე და კიდე გაგები ბოლოს დაკითხეთ რა სტადიონის გადაცემა და იმასთან დაკავშირებულ ხელფასებზე არა კიდე გათვალისწინებული 8.900.000-ია მარტო ხელფასები ბატონო 15 მილიონი ბიუჯეტი დანარჩენი არის სოციალური პაკეტი და მოვლა პატრონობა და რაღაც როგორ თქვენ თვით მილიონახევარია სამუშაოების საფიცი რა დაახლოებით 8.900.000-ია ხელფასები და ესა ბიუჯეტი არაქალაქის პრობლემებზე მორგებული არამედ მუნიციპალიტეტში დასაქმებული ადამიანების და აქტიურ აქტივისტების ხელფასებზე მოგებული ბიუჯეტია ეს ერთი. ამ არაფერს არ ვლაპარაკობ იმ 1.980.000 ლარზე, რომელიც ხარჯებიან მერიისა და საკრებულოსი. კი ბატონო, მე მესმის, რომ ხარჯები აუცილებლად უნდა იყოს, მაგრამ არა ამგენი, ახლა ამაში დამეტაფრები. არ დაუჭერ ხარს, იმიტომ რომ 250.000 ლარი გიდევთ ბიუჯეტში და კიდე დაპირებთ 200.000-ის დამატებას, იმიტომ რომ ზუგდიც გამოაცხადებიო ტენდერი ქალაქში შესრულებული სამუშაოების ექსპერტიზაზე, რომ ვიღაცა მოგაიმარჯოს და ქალაქში არის სამსახურები, რომლებიც არც კი აპირებენ ზედამხედველობა გაუწიონ ქალაქში მიმდინარე პროექტებს. არ დაუჭერ ხარს ამ ბიუჯეტს, იმიტომ რომ 200.000 ლარამდე გიდევთ იმისათვის, რომ ხოგმა გამოაცხადოს საპროექტო სამუშაოები ფოთის რეალობისათვის, იმიტომ რომ არგენდობა ცენტრალური ხელისუფლება, იმიტომ რომ კორუფცია ქალაქში და ამ ტენდერებში კორუფციაა და იმიტომ არგენდობა და იმიტომ აცხადებიან ხობს. ეგ არის სიმართლე ბატონო.